საფრანგეთის დედაქალაქში პლანეტის უძლიერესი ფალავნები შეიკრიბნენ. 100-მდე ქვეყნის 500-ზე მეტ ძიუდოის პარიზის გრანდსლემმა უმასპინძლა. ტოკიოს ბოლო ოლიმპიური თამაშები არც კი იყო დამთავრებული და გასული წლის ზაფხულიდან ჩვენმა ძიუდოისტებმა უკვე დაიწყეს პარიზის ოლიმპიადის სარეიტინგო ორთაბრძოლები. ჯერ კიდევ შარშანდელ გრანდსლემებზე ქართველებმა სხვადასხვა სინჯის 20 მედალი მოიპოვეს და ქულებით საკმაოდ მოაგროვეს. ეს გამარჯვებები შეუმჩნეველი არც ძიუდოს საერთაშორისო ფედერაციას დარჩენია და ჩვენი გამორჩეული ფალავნები ახლახან პარიზში გამართულ საერთაშორისო ტურნირზე საზეიმოდ დააჯილდოვეს. გასული სეზონის საუკეთესო მწვრთნელად სპეციალისტებმა საქართველოს ნაკრების თავკაცი ლაშა გუჯეჯიანი დაასახელეს. ბექაღვინიაშვილის იპონი წლის ყველაზე ეფექტურ გდებად აღიარეს. ყველაზე მეტად კი ტატო გრიგალაშვილს გაუმართლა. 2022 წლის საუკეთესო ძიუდოისტის პრიზი ჩვენს ფალავანს ძიუდოს ლეგენდამ იაპონელმა იასუხირო იამასიტამ გადასცა. ქართველი ძიუდოისტების მიმართ ყოველთვის განსაკუთრებული დამოკიდებულება მქონდა. ჩემ შვილს შოთა დავარქვი შოთა ჩოჩიშვილის საპატივცემულოდ და მე ამაყება, რომ ლეგენდარულ ქართველ ფალავნებთან მეგობრობდი. ახლა კი საშუალება მომეცა გრიგალაშვილი და გუჯეჯიანი დამეჯილდოვებინა და ძალიან გახარებული ვარ. წელი დავიწყეთ ოქროთი, პირველი შეჯიბრი იყო ჩემი პარიზში და იმედი მაქვს, რომ ეს შედეგი არ გავასწრებ დროს და მინდა, რომ ეს შედეგი დადგეს პარიზის ოლიმპიადაზე. წლევანდელი სეზონი ჩვენმა ეროვნულმა ნაკრებმა პორტუგალიურ გრან-პრიზე ილია სულამანიძის ტრიუმფით დაიწყო. პორტუგალიის შემდეგ ლაშა გუჯეჯიანის შეგირდებმა კიდევ უფრო პრესტიჟულ ტურნირზე პარიზის გრანდსლემზე გააგრძელეს ქულების მოგროვება. ამჯერად კვაცბეკის უმაღლეს საფეხურზე ტატო გრიგალაშვილთან ერთად ლაშა შავდათუაშვილი წავიდა. ამასთან ლაშამ პარიზში ზევიძედ მეორედ გაიმარჯვა. შარშანდელი ტურნირის ფინალში იაპონელი სოიჩო ჰაშიმოტო დაამარცხა. ახლა კი გადამწყვეტის შეხვედრა ბრაზილიელ დანიელ კარგნის იპონით მოუგო და რევანში წაუგო იერუსალიმის ბოლო მასტერზე მარცხისათვის. რთული ფინალი იყო, რადგან ორი შეხვედრა მქონდა მასთან მარცხი. მაქსიმალურად ვცდილობდი, რომ ჩემპიონობისთვის იმდენად არ მებრძოლა, რამდენადაც კონკრეტულად სპორტსმენისთვის მომეგო. ეს იმდენად შთამბეჭდავად გააკეთა ლაშამ და იმდენად მაგრად გააკეთა, რომ აი არ ვიცი, ძალიან მაგარი დღე იყო. 10 წელზე მეტია უკვე საქართველოს ნაკრებში შავდათუაშვილის ჩატეწონის ძიუდოისტებს შორის ტოლი არყავს. დღეისათვის ის ყველაზე ტიტულოვანი ფალავანი და სამივე სინჯის ოლიმპიური მედლის მფლობელია. ლაშა ახლა ვარლამ ლიპარტელიანის მსგავსად თავისი მეოთხე პარიზის ოლიმპიადის საგზურისათვის იბრძვის და ცნელად, რომ მას ამ ბრძოლაში ვინმე მაჯობოს. შავი არის ბრილიანტი, შავი არის საქართველოსში ყველა. აი მე რო საქართველოს რამის საშუალება მქონდეს, შავი მეყოლობდა ყველგან, აი ყველა სპორტსმენისთვის, არამარტო ძიუდოში, ყველა სპორტში. იმიტომ რომ ადამიანი ოლიმპიური მსოფლიო, ევროპის ჩემპიონია, ოლიმპიური ყველა ხარისხის მედალი აქვს და ანახებს ხალხს, როგორ მიაღწია მას. ხო, ყველანაირად ის არ არის, რომ აი გავხდები ჩემპიონი და მარტო ინსტაგრამი ცხოვრობენ და რაღაცა ინტერნეტში ცხოვრობენ, ესენი არ არის. იცი რა არის, ამ მის უკან ბევრი შრომა და ბევრი ოფლია შიგნით დაღრილი. პრაქტიკულად გარანტირებული აქვს ოლიმპიური საგზური ტატო გრიგალაშვილსაც. პარიზის ლევანდელ გრანდსლემზე მან იმდენად დამაჯერებლად იჭიდავა, რომ ეჭვი არავის შეპარვია მის უპირატესობაში. გრიგალაშვილმა ტურნირი იტალიელი ლორენცო პაროდის მეტად ლამაზი იპონზე გდებით დაიწყო და გერმანელი ტიმო კაველიუსის ასევე ეფექტური იპონით დაასრულა. ქართველ ფალავანს ბოლო დროს მოპოვებული გამარჯვების შემდეგ ახლა საერთაშორისო რეიტინგში ყველაზე მეტი ქულა აქვს და მომავალ პარიზის ოლიმპიურ თამაშებზე ქვესაშუალო წონაში ოქროს მედლის მოპოვების რეალური კანდიდატიცაა. გრიგალაშვილი ჩემთვის არის ამ საუკუნეში მესი. მესი, გრიგალა არის მესი. რა უნდა ვთქვა, გრიგალაზე ადამიანი არის გაუჩერებელი, იმის გაჩერება არის ძალიან ძნელი. აი მე მწვრთნელი ვარ და ბევრჯერ მიფიქრია და გრიგალასთან გაჩერება ერთი თავი უნდა შეაკლა ეგ არის. ტოკიოს ოლიმპიურ თამაშებზე ლაშა გუჯეჯიანის გაცრუმა ძიუდოისტებმა 7-ვე წონაში იჭიდავეს და 1 ოქროსა და 3 ვერცხლის მედალის მოიპოვეს. ასეთი წარმატებისათვის ქართველ ფალავნებს ადრე არასდროს მიუღწევიათ. როგორც ჩანს, ჩვენი ბიჭები ნაკლებს არც ამ ოლიმპიურ ციკლში დაჯერდებიან. 2024 წელს პარიზიდან კი იმედია ტოკიოზე უკეთესი შედეგებით ჩამოვლენ. საინტერესოა, რამდენად წარმატებული იქნება საფრანგეთში ჭიდაობა ქართველი ძიუდოისტებისათვის გაისად. 2024 წელს პარიზი ოლიმპიურ თამაშებს მასპინძლობს.